ადამიანის მოსმენა, რომელიც წინააღმდეგაც გამოძიება მიმდინარეობს და რის შესახებაც ნებართვა სასამართლოს მიერ არის გაცემული, არის ჩვეულებრივი ლეგიტიმური პროცესი. ასე გამოეხმაურა საპარლამენტო უმრავლესობის წევრი თინა ხიდაშელი ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით საპარლამენტო უმცირესობის წევრის პაატა ლეჟავას მიერ გაკეთებულ განცხადებას, სადაც ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი განმარტავს, რომ სატელეფონო მოსმენის დროს დაკონკრეტებული სახელები და გვარები არ ყოფილა და მოსმენები ზოგადი ბრძანების საფუძველზე ხდებოდა. ხიდაშელი ლეჟავას განცხადებას აბსურდულს უწოდებს. ეს ყველა ნორმალურ ქვეყანაში მოსმენა ადამიანის, რომლის წინააღმდეგაც მიმდინარეობს გამოძიება და რის შესახებაც ნებართვა გაცემული აქვს სასამართლოს, არის ჩვეულებრივი ლეგიტიმური პროცესი გამოძიების თანდები. თუ კანონმდებლობის გადახედვაზე მიგვითითებს ბატონი ლეჟავა, სიამოვნებით წავიკითხავდი მის ინიციატივას. მეც ბევრი პრობლემა მაქვს ოპერატიულ სამძებრო სამსახურის კანონთან მიმართებაში.